აჭარაში მცხოვრები 200 სოციალურად დაუცველი ქობულეთში საზოგადოებრივ კოლეჯ ახალ ტალღაში 4 სპეციალობაზე გადამზადების კურსს გაივლის. სტილისტის, მზარეულის, მეფილე მოპირკეთებლის და ავტომექანიკოსის სპეციალობას ისინი 2 თვის განმავლობაში დაეუფლებიან. პროექტზე ტენდერი აჭარის დასაქმების სააგენტომ გამოაცხადა, რომელშიც გამარჯვება კოლეჯმა ახალმა ტალღამ მოიპოვა. 0-დან 100,000 ქულის მქონე სოციალურად დაუცველი ოჯახების წევრების გადამზადებისთვის 35,000 ლარია გამოყოფილი. პროექტის მიზანია სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე პირების დასაქმების ხელშეწყობა. გამოცხადა ტენდერი, ელექტრონული ტენდერი, სადაც გაიმარჯვა კოლეჯმა ახალმა ტალღამ. ჩვენ უკვე არაერთი პროექტი გვაქვს ერთობლივად განხორციელებდა საკმაოდ წარმატებით. ვიმედოვნებთ, რომ ეხლა ძალიან კარგად იქნება ათვისება ამ სხვადასხვა პროფესიის და მიმართულების ბენეფიციარებისგან, განაც არაერთი მადლიერი სიტყვები მივიღეთ და ჩვენი მთავარი მიზანი მაინც შემდგომში მათი დასაქმების ხელშეწყობა. ტენდერის პირობებში არის 200 ბენეფიციარის გადამზადება 4 პროგრამაში. ეს არის მეფილე მოპირკეთებლის, მზარეულის, ავტოშემკეთებელი მექანიკოსის და სტილისტის პროგრამები. პროგრამების ხანგრძლივობა არის 2 თვე. ყველა პირობაა შექმნილი კოლეჯში იმისათვის, რომ ხარისხიანად წავიდეს ეს სწავლება. ძალიან დიდი ინტერესი არის ახალგაზრდებისგან. თავიდანვე მომწონდა ეს საქმიანობა, ყოველთვის მინდოდა რომ კარგი სტილისტი ყოფილიყავი, მსურდა რომ შემისწავლე ეს საქმიანობა და რავი, ვცდილობ რომ ყველაფერნაირად კარგად შევისწავლო ყველაფერი და დავეუფლო ამ პროფესიას როგორც საჭიროა ის.